მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭეს ეთერში გადაცემა ექიმი გვირჩევს. ბრუნდება მაკი მისი წამყვანი ნუბა გიორგაძე გახლავართ. მე ასევე შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის ვიდეო ვერსიის ნახვა შეგიძლიათ ჩვენს ვებგვერდზე SK News-ზე. გაზაფხულია, უკვე მიუხედავად იმისა, რომ იწურება გაზაფხული, მაინც აქტუალურია გულსის ღძარღვთა დაავადებები და დღეს ჩვენ ერთ-ერთ ასე დაავადებაზე, კარდიალურ ასთმაზე უნდა ვისაუბროთ და საინტერესო რჩევებს ჩვენი გადაცემის ეთერში მოგესალმებით, ექიმი კარდიოლოგი თამაზ მათოშვილი, მოგესალმებით ბატონო თამაზ, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველ რიგში, რომ აუხსნათ და განმომარტოთ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს, რა არის კარდიალური ასთმა და როგორ ვლინდება? მოგესალმებით, მივესალმები თქვენს მაყურებელს, მსმენელებს. ზოგადად ასთმური მდგომარეობა მაყურებლებს ცუდადვილი გასაგები იყოს. გულისხმობს, სულ თქვით უკმარესობით მიმდინარე, აი მოხჩობის გზნობას, ჰაერის უკმარისობას, ქოშინს, ну აქვე მოკლედ ვიტყვით, რომ ასთმა შეიძლება ძირითადად ორი სახის იყოს: ბრონქიალური და კარდიალური. კარდიალური გულისხმობს გულის უკმარისობით, უბრალოდ მარცხენა პარკუჭოვანი უკმარისობით გამოწვეულ მდგომარეობას. მოგეხსენებათ, გული შედგება ძირითადად წინა გულებისაგან და პარკუჭებისგან და ყველაზე დიდ სამუშაოს ასრულებს მარცხენა პარკუჭი და აქედან გამომდინარე, როდესაც მარცხენა პარკუჭის ფუნქცია მოიშლება ის მასზე დაკისებული მოვალეობას რაღაცა ფორმით ვერ ასრულებს, ამ შემთხვევაში ვითარდება ძირითადად კარდიალური ასთმა. გულს ბევრი ფუნქცია აქვს, მათ შორის არის ერთ-ერთი ტუმბოს ფუნქცია, ანუ მცირე წრიდან ჟანგბადით გამდინარებული სისხლი უნდა გადატუმბოს დიდ წრეში, საიდანაც ყველა ქსოვილში უნდა მივიდეს, ყველა ორგანოში უნდა მივიდეს. და როდესაც კარდიალური ასთმა ვითარდება, ანუ გულის უკმარისობით მარცხენა პარკუჭოვანი უკმარისობით გამოწვეული ასთმური მდგომარეობა როცა ვითარდება, მაშინ ტუმბოს ფუნქციის მოშლიდან გამომდინარე შეგუებება ხდება მცირე წრეში, ანუ ფილტვებში, და მექანიზმი ესეთია: უკვე ვითარდება მოხჩობის გზნობა, ჰაერის უკმარისობა, ქოშინი. აქვს პაციენტს ამ დროს ოფლი, შიშით ახსავსე თვალები, ანუ შეშინებული გამომეტყველება. და თვითონ საკუთრივ კარდიალური ასთმის მიზეზი შეიძლება იყოს გულის სხვადასხვა პათოლოგია. მათ შორის გულის სარქლოვანი პათოლოგიებით, გულის მანკებით მიმდინარე დაავადებები, კარდიომიოპათიები, ასევე შეიძლება იყოს მაღალი წნევის დროს, არტერიული ჰიპერტენზიის დროს მარცხენა პარკუჭის გადაძაბვის ფონზე შეიძლება მოხდეს ესეთი მდგომარეობა, განვითარდეს კარდიალური ასთმა. გარდა ამ გულის ასეთი დაავადებებისა, თუ არ აპათოლოგიებისა, თუ არის შესაძლებელი გარემო პირობებმას, გადაღლილობამ, სტრესმა, თუნდაც საკვებმა და ასე შემდეგ გამოიწვიოს ეს დაავადება, ბატონო თამას? ეახლა ზოგადად თუ ადამიანს ჯამთელი გული აქვს, რაიმე პათოლოგია არ ახლავს გულის, ასევე ის სხვა დაავადებები, მაგალითად არტერიული ჰიპერტენზია, შაქრიანი დიაბეტი, რომელმაც შესაძლოა პირდაპირად გულის პათოლოგია გამოიწვიოს, სხვა შემთხვევაში ჯამთელი ადამიანის გულზე ასეთმა გარე ფაქტორებმა არ უნდა გამოიწვიოს მსგავსი მოვლენა. მაგრამ თუ მას აქვს იგივე არაკონტროლირებადი, ანუ დარეგულირებული რომ არა ისეთი წნევები, ასევე აქვს გულის პათოლოგია და პაციენტი, როგორც ხშირად ხდება ხოლმე ჩვენ მოსახლეობაში, რეგულარულად არწმუნალობენ, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ნებისმიერი ზედმეტი მაპროვოცირებელი ფაქტორი შეიძლება გახდეს, ანუ გულის უკმარისობის მარცხენა პარკუჭოვანი უკმარისობის კარდიალური ასთმის მიზეზი. ეს არის გამწვავებული მდგომარეობა, უკვე მწვავე პროცესია. შეიძლება პაციენტს გულის ქრონიკული უკმარისობა ჰქონდეს. აი რა პერიოდია, რა სიმპტომებია უკვე, ასე ვთქვათ, პიკი, რომ შესაძაც აუცილებლად უნდა ვიფიქროთ, რომ ჩვენ შეიძლება კარდიალური ასთმა გვქონდეს და უნდა მივმართოთ ექიმს? აი რა პერიოდში? კარდიალური ასთმა, მეგობრებო, ისეთი მდგომარეობაა, რომ პაციენტს იმდენად უჭირს სუნთქვა ჰაერის უკმარისობა, თვითონ პაციენტი ვერ გაჩერდება, იძულებული იქნება მიმართოს ან ექიმს, ან სასწრაფოს გამოუძახოს. მოგეხსენებათ, ეხლა ჰაერის უკმარისობა ისეთი გრძნობაა, რომ ადამიანი იხრჩება, იგუდება, წარმოიდგინე თქვენ ჟანგბადი არ აყოფნის და ერთ ადგილს ვერ პოულობს, ვერ ისვენებს, და ანუ ეს ის მდგომარეობა, როდესაც პაციენტი ვერ გაჩერდება თვითონ, უნდა თუ არა ან ექიმს მიმართავს თავისი ახლობლების დახმარებით, ან გამოიძახებს სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადას. და რა თქმა უნდა, საბოლოო დიაგნოზ და შეფასებას ექიმი გააკეთებს, მაგრამ
თვითონ ეს ძლიერი ჰაერის უკმარისობა ქუჩინი მოხჩობიწნობა მოსვენებულ მდგომარეობაში, ეს არის უკვე ერთ-ერთი წინა პირობა. ვიდრე თქვენ დაავადების დიაგნოსტირებასა და შემდეგ უკვე მკურნალობაზე ვისაუბრებთ, თქვენ გადაცემის დასაწყისში ახსენებთ ბრონქიალური ასთმა და კარდიალური ასთმა. ჩვენში რომელი უფრო გავრცელებულია და რომელი პრობლემებით უფრო ხშირად მოგმართავენ და რამდენად ხშირად მოგმართავენ პაციენტები, ბატონო თამას? ზოგადად შეიძლება ითქვას, რომ გულისხმობთა დაავადებები, მათ შორის კარდიალური ასთმაც, ანუ გულისხმობთა დაავადებები ითვლება ყველაზე გავრცელებულ და მსოფლიოს ნომერ პირველ პრობლემად. აქედან გამომდინარე, მე გულისხმობ თვითონ გულისხმობთა დაავადებებს, რომლის ერთ-ერთი გართულება და ერთ-ერთი გამოვლინება შეიძლება კარდიალური ასთმაც იყოს. ზოგადად გულის პათოლოგიებით უფრო ხშირად მოგმართავენ ხოლმე, მაგრამ არანაკლები პრობლემურია ბრონქიალური ასთმაც. და ბრონქიალური ასთმა, ნუ აქვე ცოტა გადახრევასავით გამოგვიდის, მაგრამ ბრონქიალური ასთმა ბრონქოსპაზმით მიმდინარე მოვლენებია და იგივე ჰაერის უკმარისობა ქუჩინი კი არა, უფრო მოხჩობის ცნობა შეიძლება იყოს, მაგრამ მექანიზმი სხვადასხვა. იქ ბრონქოსპაზმია ძლიერი, ამის გამო უჭირს სუნთქვა, აქეთ კიდე გულის უკმარისობა. აუცილებლად მოგვეცემა იმის საშუალება, რომ ბრონქიალურ ასთმაზე ჩვენ გადაცემა კიდევ დავუთმოთ და აუცილებლად ვისაუბროთ. საინტერესო, რომელი ასაკის ადამიანები არიან რისკ ჯგუფებში კარდიალური ასთმის, ბატონო თამას? ყველა ის პაციენტი, რომელიც დაავადებულია გულის პათოლოგიით, რომელიც დაავადებულია არტერიული ჰიპერტენზიით, აგრეთვე შაქრიანი დიაბეტიც არის ერთ-ერთი ხელშემწყობი ფაქტორი და ზოგადად, როდესაც ესეთი რისკ ფაქტორებია, ზედმეტი ფიზიკური გადატვირთვა, სტრესი, ნერვიულობა. ასაკს არა აქვს ამ შემთხვევაში მნიშვნელობა? ასაკს მნიშვნელობა აქვს იმ მოტივით, რომ ასაკოვნებში უფრო ხშირია ზოგადად გულისხმობთა დაავადებები, ვინემ ახალგაზრდებში, თუმცა თავამაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბოლო ხანებში ბჭყალებში გაახალგაზრდავდა გულის პათოლოგიები და ახალგაზრდებშიც ძალიან ხშირად ხდება. კი ბატონო, მით უმეტეს ქართული მენტალიტეტიდან გამომდინარე, ქართული ტრადიციებიდან გამომდინარე, მე აქ ერთ შემთხვევას მოიყვან 15-20 წლის წინ, ალბათ უფრო ადრე, ზემო სანტროპოში მუშაობდი და შემოიყვანეს ახალგაზრდა კაცი გამწვავებული კარდიალური ასთმით, ფილტვების შეშუპებით. ნუ ფილტვების შეშუპება შემდგომ კარდიალური ასთმის გართულება, რომლის გაგვიჭედა მდგომარეობიდან გამოყვანა, მე გამოიყვანეთ მდგომარეობიდან, კარგად გახდა. ეს იყო მაღალი წნევის ფონზე გამოწვეული და რო ჩავეკითხეთ მის ცხოვრების წესს, ეს კაცი იყო ასე ვთქვათ ტრადიციული ქართველი, იმოტივით რომ სუფრებზე თამადა იყო, სვამდა ყანწებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ალკოჰოლით თავის როლს თამაშობს ალბათ. გადატვირთვა ხდება გულზე. ახლა 200 ლარი გაქვს წნევა და კიდე 5 ლიტრა ღვინოს დალეო, ბუნებრივია, ანუ ზომიერება ყველაფერში საჭიროა. და თხოვეთ რომ ეს მიექციმეს ეს ყველაფერი, თუმცა მე გავიგე ერთ-ერთი ახლობლისგან, რომ ერთი კვირის შემდეგ კიდე თამადა იყო ერთ-ერთ სუფრაზე და გენეტიკური თუ შეიძლება იყოს ეს დაავადება კარდიალური? გენეტიკური დაავადებებს ზოგადად გულისხმობთა დაავადებაში, რა თქმა უნდა, დიდი მნიშვნელობა აქვს. ანუ გენეტიკური დაპირთვა, ვისაც აქვს გულის პათოლოგიების დროს, იგივე არტერიული ჰიპერტენზიების დროს, როგორც ვთქვით, ხშირია კარდიალური ასთმები და გენეტიკურ განწყობას ნამდვილად აქვს მნიშვნელობა. ანუ მშობელი თუ დაავადებული იყო გულის პათოლოგიით ან არის წნევით, მიშთამომავალს უფრო მეტი სიფრთხილე ჭირდება ამ კუთხით, რომ იქ უფრო მეტი რისკია განვითარდეს იგივე გულის პათოლოგია და მათ შორის კარდიალური ასთმაც, ვინემ სხვა პათოლოგიების დროს. და დიაგნოსტირება და მკურნალობა უკვე როგორ ხდება? და საინტერესოა კიდევ ჩვენთან ახალციხეში, იგივე თქვენს კლინიკაში, ბატონო თამას, რამდენად შესაძლებელია კარდიალური ასთმის, ასე ვთქვათ, სრულად მკურნალობა? ეხლა როგორია კარდიალური ასთმა, უფრო ხშირად არის უკვე ის მდგომარეობა, რომელიც ექვემდებარება სტაციონარში მოთავსებას. მე პირადად ამ შემთხვევაში ამბულატორიული სამედიცინო ცენტრი მაქვს და ასეთი პაციენტი თუ მოხვდა ჩემთან, პირველ რიგში დაუყოვნებლივ წესია ესეთი უნდა გაუშვა სტაციონარში და მერე შევთანხმდებით ამბულატორიულ მკურნალობაზე. და თვითონ კარდიალური ასთმა, როგორც ვთქვით, მწვავე პათოლოგია და ის ექვემდებარება სტაციონარში მოთავსებას. მაგრამ კლინიკური ნიშნები იმდენად გამოხატულია ამ დროს, კარდიალური ასთმის დროს, რომ იგივე ჩივილებით, იგივე მოსმენით, ანუ მისი დიაგნოსტირება გამოცდილ ექიმს არ გაუჭირდება. თუნდაც იგივე ფონენდოსკოპით, ანამნეზის შეკრებით და ასე შემდეგ. მაგრამ რა თქმა უნდა, შემდგომში უნდა ჩაერთოს
თანამედროვე გამოკვლევის მეთოდები, მათ შორის როგორიცაა ეხოკარდიოსკოპია, ანუ გულის კუნთის ფუნქცია როდის უკოპილა შეფასდეს, შესაბამისი სხვა გამოკვლევებიც იმის დამიხედვით რა მდგომარეობაში მივიდა პაციენტი კარდიოასმის გართულების შედეგად. ანუ შეიძლება ჰიდროთორაქსით, ანუ სითხის ჩადგომაც ვიხილოთ პლევრაში. გარდა გაზაფხულისა, როგორც დამახასიათებელია ზოგადად გულის დაავადებების გამწვავება, კიდევ რომელიმე სეზონზე თუ არის შესაძლებელი რომ ეს დაავადება კარდიალური ასთმა გამწვავდეს, ბატონოთ ამას და რომელი სეზონია თუ საერთოდ სეზონურობაც არ ახასიათებს? ნებისმიერ სეზონზე შეიძლება გამწვავდეს. იმ შესაბამისი მიზეზების გათვალისწინებით, რა მიზეზებზეც ზემოთ ქონდა ჩვენ საუბარი, ანუ თუ ადამიანი არ ხედავს თავის არტერიულ წნევებს, არ აკონტროლებს. და შესაბამისად არ სვამს ჰიპოტენზიულ საშუალებებს, ბუნებრივია შეიძლება ზაფხულშიც გამწვავდეს შემოდგომით. მაგრამ ჩვენ გაზაფხულზე ვამოთ უფრო ხშირად გამწვავებს, იმიტომ რომ ზოგადად გულ-სისხლძარღვთა სისტემის გამწვავებები, მათ შორის არტერიული ჰიპოტენზიის მატების პერიოდი და სიხშირე უფრო მეტია ამ დროს. და შესაბამისად კარდიალური ასთმის გამოვლინებებიც უფრო მეტია და დანარჩენი პაციენტის აკურატულ კურნალობაზეც არის გამოკვლევა. და ალბათ ასე ვთქვათ, პრევენციის მიზნით ექიმთან ვიზიტით აუცილებელია რაღაც პერიოდულობით. აი ამაზე რო გითხრათ, რა პერიოდულობით და კიდევ ბოლო რჩევები რომ მივცეთ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს კარდიალური ასთმის თავიდან ასაცილებლად და დავასრულოთ გადაცემა. კარდიალური ასთმის თავიდან ასაცილებლად რაც შეეხება პროფილაქტიკას, დავიმეორებდი რომ ეს არის ცხოვრების ჯანსაღი წესი. ფეხით სიარული, მკურნალობა, როდესაც შესაბამისი პათოლოგია, აი ჩვენ ყავს პაციენტები, რომლებიც წლების განმავლობაში მკურნალობენ იგივე ჰიპოტენზიური საშუალებით, დარეგულირებულია წნევა და ძალიან ბევრი პაციენტი ყავს ისეთი, რომ საერთოდ არ გართულებია კარდიალური ასთმით, იმიტომ რომ აკურატურად მკურნალობენ. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თუ შეწყვიტავენ მკურნალობას და წნევა მაღლა გაიქცა, გულზე გადატვირთვა ხდება და ამ მექანიზმიდან გამომდინარე შესაბამისად შეიძლება კიდევ გამწვავდეს ეს მდგომარეობა და პროფილაქტიკა მკურნალობს შესაბამისად ვიზიტების სიხშირეს განსაზღვრავს ექიმი, თვითონ ინდივიდუალურია ეს ყველაფერი მდგომარეობის მიხედვით ჩვენი რეგიონის სპეციფიკიდან გამომდინარეც და ზოგჯერ სხვადასხვა მიზეზის გამო ზოგჯერ ჩვენ გვიჩვენია უფრო ხშირად მოვიდეს პაციენტი, მაგრამ დაშორებული რაიონებიდან ხშირად ვერ მოდიან ხოლმე და ვალუთ ვურჩევთ მათ, რომ არ შეწყვიტონ ჩვენთან მოსვლამდე მაინც წამლები და ვთქვათ, თუ ორ კვირაში ვერ მოხერხა, ერთ თვეში მოვიდეს, ერთ თვეში ვერ მოხერხა, ორ თვეში მოვიდეს, პერიოდული კონტროლი რა თქმა უნდა ჭირდება, იმიტომ რომ იქ მარტო არტერიული წნევის დარეგულირებაზე და შაქრის მოწესრიგებაზე არა ალაპარაკი, იქ ბევრი ნიუანსია, იქ კარდიოგრაფიული გადამოწმება უნდა, ანალიზებით უნდა გადამოწმება, ბევრი ნიუანსია, რომ ანუ დამოკიდებულია როგორ თვითონ პიროვნებაზე, როგორ ასრულებს ექიმის რეკომენდაციებს და როგორი წესი ცხოვრობს. თამბაქო, ალკოჰოლი, ჭარბი წონა, აი ქოლესტერინის მდიდარი საკვების მიღება, მათ შორის ქოლესტერინის მატება სისხლში, ჭარბი წონა, ეს ყველაფერი რა თქმა უნდა შესაბამისი დიეტაც ჭირდება, ნაკლებ მარილიან და ნაკლებ ცხიმიან სასუქები. ესეც რისკ ფაქტორებში გადის და აი ადამიანი ახლა წარმოვიდგინოთ, აქვს არტერიული ჰიპერტენზია, ეს ერთი რისკ ფაქტორი. აქვს შაქრიანი დიაბეტი, ეს მეორე. თამბაქოს ეწევა მესამე, ალკოჰოლს ეტანება ჭარბად. ზომიერად ახლა რამოდენიმე ჩიქაროდალიოს თეთრი ღვინო იგივე დაუშვათ. პრობლემა ნამდვილად არ არის, მაგრამ ჩვენ პაციენტებს ვეუბნებით, თქვათ შეიძლება 3-4 თეთრი ჭიქა, ზოგი ისე ფიქრობს, ექიმა 3-4 ჭიქარო თქვა, ლიტერატურად შეიძლება და მეტიც და გულის პათოლოგიების როლს შეზღუდული უნდა იყოს, ბუნებრივია. და ყველა ეს ჩამონათვალი და იმას თუ ჭარბი წონაც აქვს, მჯდომარე ცხოვრებას თუ ეწევა სხვადასხვა მიზეზ გამო ზოგჯერ ეს თუნდაც სამუშაო პირობების გამო, ხო, ზოგჯერ უმოძრავო ცხოვრება შეიძლება თვითონ ადამიანის სურვილის საწინააღმდეგოდ იყოს, მაგრამ ну ухтеба сам сам ასე რომ ჯანსაღი ცხოვრება მეტი მოძრაობა და რა თქმა უნდა ექიმთან ხშირი ვიზიტი. ექიმთან ვიზიტებს განსაზღვრავს თვითონ ექიმი. თვითონ ექიმი რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა ბატონო თამას საინტერესო რჩევებისათვის. იმედი გვაქვს რომ გამოიყენებენ ჩვენი მსმენელები და მაყურებლები. მე კი მათ შევახსენებ რომ ჩვენ კარდიალურ ასთმაზე ვსაუბრობდით და ჩვენი გადაცემის სტუმარი ექიმი კარდიოლოგი თამას მათოშვილი იყო. ჩვენი გადაცემა დასრულებულია. მომავალ ხუთ შაბათს შევხვდებით ახალი სტუმრითა და ახალი თემით. ჯანმრთელობას გისურვებთ. ნახვამდის.